ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. სამსახიობო კარიერა 12 წლის ასაკიდან დაიწყო. ფილმი ძნელი დასაწყისი, რომელიც შემდეგ გატკბილდა, თამამად შეგვიძლია ვთქვა და წარმატებულ პროფესიულ არჩევანად ჩამოყალიბდა. გადაცემაში ქალების ნარატივი უღმესი მადლობა ია იმისთვის, რომ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში მოიცალე და დაგვითვალე. კოლაბორაცია ეს ახსენე კიდეც ანონსში. ძალიან კარგად ახსენეთ. დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის, მაგრამ როდესაც ჩემზე ამბობენ მსახიობი უკვე ცოტა არ იყოს მცხვენია, იმიტომ რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში მე მგონი არაფერი არ გამიკეთებია იმისთვის, რომ მსახიობი დამერქვას მე. ანუ მე არა ვარ სცენის მტვერი დაავადებული, როგორც ჩემი მეგობრები არიან, თქვა იგივე ეკა კახიანი, იგივე ეკა ჩხეიძე, რომელიც ძალიან უყვართ თეატრი და კულისი და სცენის მტვერი, მე ეს არ მჭირს. კინოს მსახიობები ძალიან. აი კინოს მსახიობი ნამდვილად ვარ. მე უფრო ვარ კამერის ადამიანი, მე მიყვარს კამერასთან მუშაობა. ნუ რა თქმა უნდა, ჩემი განათლება არის თეატრალური ინსტიტუტი და მიხეილ თუმანიშვილის ჯგუფი, მაგრამ მე უკვე ცხოვრებამ რაღაცები შეცვალა და ჩემი თუმცა რა არის დღევანდელი გადმოსახედიდან სამსახიობო კარიერაში მთავარი მიღწევა ია ფარულავასთვის? არ მქონია მე ეგეთი მიღწევა ჯერჯერობით. ერთადერთი მიღწევა არის ალბათ უფრო სატელევიზიო მიღწევები, ჩემი როგორც წამყვანის, როგორც ჟიურის წევრის, როგორც ვთქვათ, ცნობადი სახის და რაღაც ვარსკვლავის და აი აქედან გამომდინარე უფრო უყვარვარ მე ხალხს, ვიდრე ვთქვათ, ჩემი სამსახიობო როლებიდან. მაგრამ მე მაინც გამოყოფდი, რომ აი ეს რაღაცა ლეგენდარული როლი, ფესვები და ის პატარა ეპიზოდი მაინც დარჩა ადამიანების მეხსიერებაში, ქართველი ადამიანების მეხსიერებაში, როგორც ყველაზე რაღაცნაირი დაუვიწყარი ეპიზოდი. და პოზიტიური ემოციების გაცემა ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებისთვის, სწორედ ამიტომ არის დასამახსოვრებელი ნებისმიერი პერსონაჟი, რომელსაც აქვს დადებითი აურა, ემოცია მსახიობს გულისხმობს. ამ შემთხვევაში თქვენს პერსონაჟზე ვსაუბრობ და მინდა გავიხსენო კიდევ სამსახიობო კარიერიდან ის ამონარიდები, რომელიც მნიშვნელოვანია. იმ წლებში მისაღებდა სადიპლომო გამოცდებზე მხოლოდ 1/5 დაიწერა ია. იბატონო მიშა თუმანიშვილის მიერ უმაღლესი შეფასება მხოლოდ ია ფარულავა მიიღო. როგორ შეგვიძლია დავივიწყოთ ახლა ეს მიღწევა? ნამდვილად მისაღებში და სადიპლომოში. ყველაზე დასამახსოვრებელი რჩევა მჭირდება თქვენგან, თქვენი რეჟისორისგან, რომელსაც ახლაც ითვალისწინებთ დრო და დრო. მიხეილ თუმანიშვილზე მაქვს საუბარი, რომელსაც ერთობაც დაუვიწყარია მე ვფიქრობ. იცი რა არის ახლა თქვენი ისეთი სისწრაფით მეკითხებით, რომ ცოტა უნდა გავქეკო ჩემი მეხსიერების ფონდები, ასე ვთქვათ, რომ გავქეკოთ ერთად. გავქეკოთ ერთად, ერთადერთი ალბათ და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იქნებოდა, ბატონ მიხეილ თუმანიშვილის მესიჯი ეს იქნებოდა, რომ არ და ვერ ამოიღე შენი ლექსიკონიდან. არ შემიძლია და ვერ გავაკეთებ. ეს უნდა ამოიღო შენი ლექსიკონი. და დღესაც ითვალისწინებთ მის ვითვალისწინებ, მაგრამ ხა რომ მითხას ვიღაცა რომ პარაპლანით გადმოხტია, პარაშუტით გამოხტიო, ნუ ვერ გადმოხტებინ, ხა ნამდვილად. თუმცა ექსტრემალი ხასიათი გაქვს. არა, ესეთი შტაბერტილება სტოებ, ამ დროს სულაც არა ვარ. მე ვარ ძალიან პედანტი, ძალიან ისეთი რაღაცა დისციპლინირებული, აი ვერ იტყვი რომ ჩემში ზის არტისტი და ხელოვანი. სხვათა შორის ამას წინათ ჰოროსკოპი გამიკეთა, ნათალური ჰოროსკოპი გამიკეთა ჩემმა მეგობარმა რამაზ გიგაურმა. და დარწმუნებული იყო რომ მე შეშლილი მაქვს დრო, იმიტომ რომ არ არსებობს რომ შენ ამ დროზე იყო დაბადებულიო, იმიტომ რომ შენ სულ სხვა ტიპაჟის თამაშობ და მაშინ გამოდის რომ შენ ცხოვრებაში 10 ოსკარი გეკუთვნის, რომ შენ ისეთ ტიპაჟს თამაშობ. არა, 10 ოსკარი ცხოვრებაში თამაშზე. ანუ მე ვარ სინამდვილეში ძალიან ისეთი რაღაცა დისციპლინირებული, აი რუსულად ზავოდ კრავოდ ტიპაჟი რაღაცა 10-ზე დავიდე, 11-ზე დავიდე. წამყვანზე ადრე გამოცხადდა ადგილზე, ესე საოცრად 11-ზე დაიძინე, ანუ მე არ მიზიდავ და არასოდეს ეს ღრმა ტუსოვკები და ეს ღამის კლუბები და ეს რაღაცა ძიგი და ცოტა მოსაწევის მოწევა და ცოტა დაყნოსვა და ეგეთ რაღაცა მე არასოდეს არ მე ვიყავი რაღაცნაირი ზედი მოწესრიგებული ხუთოსანა. ამ დროს ხუთოსანის სკოლაში არ ყოფილა. ბავშვობაში ოცნებობდით მსახიობობაზე? ბავშვობაში მსახიობობაზე მე მგონი ყველა ბავშვი და გოგონა ოცნებობს ამ მსახიობობაზე, ამ ბალერინობაზე. კი ბატონო, ხშირ შემთხვევაში ასე ხდება. როლი გაქვთ გამორჩეული, რომელიც გინდათ რომ ითამაშოთ. ცხოვრებაში არა, უკვე ან ფილმში, ან სცენაზე, სცენის მიერ ახსენეთ. ალბათ თუ გადაიღებენ ფილმს ია ფარულავას შესახებ, აი იმ როლს ვითამაშებ. ორგანული იქნებით? ძალიან ორგანული ვიქნები. მე მგონი გაგიჭირდება. ეხლა მე რო გითხრა მე სიამოვნებით ვითამაშებდი მედეას, ნუ ჩვენი კოლხი საოცარი ქალი ფურუნის ურთულესი ნამუშევარია, მაგრამ მას მე რაც ვნახე ზოი კოლდველის ნამუშევარი 1972 წელს გადაღებული სპექტაკლი, მე მივხვდი რომ ამ როლის თამაშზე ამ როლზე ხელისხლება უკვე შეუძლებელი და ამ ქალმა ყველაფერი გააკეთა რაც კი შეიძლება და გაკეთებულიყო ამ როლში. მე არ ვლაპარაკობ თქვათ იგივე მარია კალასზე, რომელმაც
პაზოლინისთან ითამაშე, ის ვაფშე არ თამაშობს, საერთოდ არ თამაშობს, მაგრამ ხოლო მსხვილი ხედებით ასხივებს სხვადასხვა ემოციას, მაგრამ ის ზოი კოლდველი ისე თამაშობს, რომ მე მივხვდი, რომ ია, წადი რა სახში და თავი დაანებერა და ამ როლს დაანებეთ. ამ როლს დაანებეთ. თუმცა არის კიდევ უამრავი როლის შესასრულებელი, ცხადია, მათ მე აუცილებლად უნდა გავიხსენო კიდევ რაღაც ამონარიდები თქვენი ისტორიიდან, თქვენი ცხოვრებისეული ძალიან ბევრი საინტერესო ისტორიიდან, მაშინ როდესაც ხშირად ხარ ქების და ყურადღების ობიექტი, ეს ნამდვილად ასეა, ყურადღების ობიექტი წლების განმავლობაში და ეს წლების განმავლობაში გრძელდება აქტიურად. რამდენად დამღლელია სწორედ აი ეს ვითარება და ცდება თუ არა კომპლიმენტით ტკბობის სიამოვნება ეს მომენტი. მე თქვენ გეტყვით, მე ჩემ ცხოვრებას ესე ეტაპებად დავყობდი, როდესაც მინდოდა ეს ყველაფერი და ამისკენ მივილწვოდი, როდესაც უკვე მივიღე ეს ყველაფერი და ძალიან ბევრი შემოლაწუნებაც ვიწვნე იმის გამო, რომ როდესაც ხარ ყურადღების ენში შესაბამისად ხარ განხილვის საგანი და შესაბამისად გეწებება ძალიან ბევრი ნეგატიური თუ პოზიტიური ასპექტები ადამიანების აზროვნებისა, ფიქრებისა, ენისა თუ თვალისა თუ ენერგეტიკული დარტყმისა თუ რაც გინდა დაარქვი და ეხა უკვე ეტაპია, როდესაც მე უკვე აღარ მაინტერესებს, ბარიერები აღმართულია, ბარიერები უკვე აღარ ეხა მეც გადაცემებში იშვიათად დავდივარ თქვენთან, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ მოვედი, რომ ეხა რომ მოგატყუეთ თქვენი პატივისცემით რაღაც. კარგი იქნება თუ მოგვატყუოთ პირდაპირ ეთერში ამას. ეთერში გარეთ მითხარი რა იყო მიზეზი? რადგანაც არა, მიზეზი იყო მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ თქვენ თხოვეთ, რომ მე მესაუბრა საქმესთან დაკავშირებით და ბიზნესთან დაკავშირებით და თან მართლა ვუყურებ თქვენ გადაცემას და მომწონს და ქალების ნარატივი და მომწონს რა კუთხითაც თქვენ წარმოაჩენთ ჩვენ ქალბატონებს და მინდა რომ ერთ-ერთი მათგანი ვიყო მეც. რა მოხდა მაშინ, როდესაც მოსკოვის მე-10 საერთაშორისო კინოფესტივალზე რობერტ დე ნირო უნდა გავიხსენო აუცილებლად. ხო, მე აღარ შემეძლო. ყველაზე ლამაზ ხალხად გასახელეს. ნაფტალინი კითხვები. არავითარ შემთხვევაში ეს ნაფტალინი კითხვები ჩვენთან პორტფელის სახით არ შექმნილა, ია, ქალების ნარატივი. ვაიმე, რამდენი ახიც იქნება ყოველს რომ პორტფელის სახით უნდა ერთი და იგივე აღარ შემილია. კაი, კიდევ. კი ბატონო, აღარ გკითხავთ ამას, ამ შეგრძნებას აღარ გკითხავთ, არც ახლა ხდება ეს შეგრძნება, კი ბატონო, და მაშინ გადავიდეთ იმაზე, როდის ხართ კმაყოფილი საკუთარი თავით. ამაზე ვისაუბროთია. რობერტ დე ნიროს არ ვიხსენებთ გადაცემაში. გავიხსენებ, მაგრამ ნუ კაი დავიწყე, არ გაწევი. არ გვინდა რობერტ დე ნირო, უკვე ერთი და იგივე. უკვე 30 წელი გავიდა, აღარ მინდა. მაშინ, როდესაც დიდი ისტორია გაქვთ სამსახიობო გზაზე და არის რაღაც გამორჩეული მესიჯები თქვენს ცხოვრებაში, ის გამორჩეული მესიჯები, რა თქმა უნდა, საინტერესოა მაყურებლისთვის. ძალიან ბევრმა შეიძლება არ იცოდეს და არ კონდეს ნანახი ის გადაცემები, სადაც თქვენ ახსენეთ რობერტ დე ნირო. ეგეც მართალია, ხო. მაგრამ გადავიდეთ. არ გვინდა რა. საკუთარი თავით კმაყოფილება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ვარ საკუთარ თავთან სრულ ჰარმონიაში. ეს არის შიდა პროცესები, ეს ძალიან ალქიმიური პროცესებია და ამის ახლა გაშიფრვას და ამის ფორმულებს მე ვერ დავდებ. საკუთარ თავთან, როდესაც ვარ სრულ ჰარმონიაში. როდესაც მე ვარ, მაშინ ვარ კმაყოფილი საკუთარი თავით. ახლა ძნელი ამის ახსნა, იმიტომ რომ თქვა რაღაც ეთიკა, ლამაზი კაბა ვიყიდე და ჩავიწვი და ბედნიერი ვარ და კაი ჩანთა ვიყიდე. ესე არა. შინაგანი ჰარმონია და ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ სიმარტოვეში. და მოგეხსენებათ ყველა ალქიმიური პროცესები ხდება მარტოობაში და აი მაშინ ვარ ყველაზე ბედნიერი, როდესაც მე მარტო ჩავთავ ბახის მუსიკას, იმიტომ რომ ბავშვობიდან ვუსმენ ბახს და ეს არის ჩემი ერთ-ერთი კამერტონი, რომელზეც ჩემი სული ეწყობა დილიდან და ასე შემდეგ სამსახიობო ოსტატობა, რომელიც მე შევისწავლე ამერიკაში მიხაილ ჩეხოვის მიხედვით და იქ არის ძალიან სერიოზული სავარჯიშო, რომელსაც მე დილაობით ვატარებ, ერთგვარი აი სამშვინელის აელვარება, ამაზე ცალკე გადაცემა შეიძლება გაკეთდეს, სამშვინელის აელვარება, რომ შენ იყო მზად და გამოასხივო ენერგია და შედეგად ხდები მე საკუთარ თავთან ძალიან ჰარმონიაში. ენერგიას როდესაც გაასცემ, ის აუცილებლად დაგიბრუნდება და შემდეგ უკვე მოდის ჰარმონია. ეს არის ერთ-ერთი მთავარი. გავცემ, არა, უფრო მეტად გავცემ, იმიტომ რომ ხალხს უნდა ჩემგან ენერგია დაბრუნებაზე, მე არ ხალხისგან ვერ ვიბრუნებ, მე ვიბრუნებ ზემოდან. მაგრამ უფრო რომ კონკრეტულად და უფრო რომ ვილაპარაკოთ ეს პრაქტიკულად და ყოველდღიურობაში, როდესაც მე დილიდან ჩამოვწერ, ეს არის გასაკეთებელი, ეს არის გასაკეთებელი, აი რაღაცა სიამა და ყველაფერს როდესაც ჰარმონიაში გავაკეთებ და განსაკუთრებით, როდესაც საცობში არ გავიჭედები. საცობი მოქმედებს ნერვულ სისტემაზეც და აურასაც აბინძურებს, გეთახმებით. ხო, მაგრამ ამ დროს მუსიკას უსმენ მანქანაში და ძალიან ბედნიერი ვარ. როდის გაჩნდა ბიზნესი თქვენს ცხოვრებაში? როდის მოხდა არტისტ და ბიზნესის ბიზნესი, ეხლა მე თქვენ გეტყვით, ბიზნესი ჩემ ცხოვრებაში გაჩნდა ჯერ კიდე ადრეულ ასაკში. ეხლა მე წყნეთში ვისვენებდი ხოლმე, ბებიას ავყავდი წყნეთში დასასვენებლად და
იქ მეგობრობდით, ნუ ეხლა ჩამოდიოდნენ დასასვენებლად სხვადასხვა ბავშვები და ეხლა მეგობრობდი ბავშვებთან და რას ვაკეთებდი? მე საზიზღარი, მე მივდიოდი, ესე იგი, უნივერმაგში, გალანტერია იყო თუ რაღაცა, ვყიდულობდი значოკებს რა ქვია ქართულად გულსაბნევებს რაღაც სხვადასხვები იყო რაღაცა ისეთი და ღირდა 40 კაპიკი და იმას ვყიდი 60 კაპიკად აი საიდან გაჩნდა ბიზნესის მიმართ სიყვარული და 60 კაპიკად ვყიდი და ესე იგი ამ ბავშვებს ის ჭკუაში არ ურდებოდა წავსულიყო მე ხო მივდიოდი და ვყიდოდი ამ ბავშვებს ხო ჭკუაში არ ურდებოდა მაღაზიაში მაგრამ მე ვიყავი დამოუკიდებელი ბავშვი მიაქციეთ ყურადღება მე რომ იმ უნივერმაგში წავსულიყავი მე არ მჭირდებოდა არც მშობელი, არც უფროსი რომ წამყოლოდა. ანუ მე ჩემით მივდიოდი. მაგრამ ფული საიდან მქონდა ხა მკითხე. ეს არის საინტერესო. ღამე ბებიაჩემის მეგობრები დაждდებოდნენ. დაждდებოდნენ თელი ესეთი ჯგუფი და თამაშობდნენ ლოტოს. მეც თამაშობდი ლოტოს ამათაინდა და მე ვიგებდი ფულს. ღამეში 3 მანეთი, 5 მანეთი შრომა სჭირდება ამას. არაფერი უბრალოდ მომდიოდა კარგად და მე 3 მანეთს და 50 კაპიკს წავიღებდი და ბიზნესში გამართლება. მაგრამ სკოლაში, როდესაც ჩამაბარეს ბიბლიოთეკა და როდესაც სკოლაში ჩამაბარეს მოგეხსენება მოზარდ-მაყურებელთა თეატრის ბილეთები იყიდებოდა და ღირდა მანეთი და 75. მაგრამ 3 მანეთიანს რომ მაძლევდნენ, არასწორად უბრუნებდი თანხას, უფრო მეც უბრუნებდი და გარღვევა მქონდა 10 მანეთის. და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი დარტყმა და მაშინ მივხვდი რომ მე მათემატიკაში ვერ ვერკვევი, ნუ ჩემი დამრიგებელი ზეიკოინც კირველი არ ვიცი ცოცხალია თუ არა. მივხვდა რომ მე მივხვდა იმას რომ მე ვერ ვითვლიდი თანხას სწორად, არასწორად ვაძლევდი და ნუ ბოლოს მამაჩემმა დაამატა ის 10 მანეთი რაზეა საუბარი, მაგრამ მე შევწხვი საშილად. და ჩემი მოწესრიგებულობის კოეფიციენტი ხარ, რატომ მომცეს თქვათ მე პატარა გოგოს რატო ჩაამბარეს სკოლაში თქვათ ბიბლიოთეკა. იმიტომ რომ მე ვიყავი მოწესრიგებული, ვაკეთებდი სიას ნუსხას. აბა ვინ წაიღო წიგნი, რატომ არ მოგაქვთ წიგნი, დააბრუნეთ წიგნი და ასე შემდეგ. მაგრამ რომ გითხრათ რომ მე ვიყავი ბრწყინვალე მოსწავლე, მოგა. თუმცა ეს ძალიან კარგი თვისებაა მოსწავლისთვის, რომელიც იშვიათია სხვათა შორის. იცით იშვიათია რომ გადაცემამში მოხვიდე წამყვანზე ადრე, დაახლოებით 15-20 წუთით, ესე ლაივი როცა არის, აბა რა უნდა ვქნა? ბიზნესით დაკავებული გრაფიკია თუ რეპეტიციით დაკავებული გრაფიკა სცენარის კითხვით? არავით არის სცენარის კითხვები, მე სცენარებს არავინ არაფერს არ მთავაზობს სამწუხაროდ, არც არის ეხა ისეთი სცენარი რომ მე გავგიჟე და გადავირო თქვა ეს ჩემი როლია. ეხა რაც შეეხება ბიზნესს, რა თქმა უნდა, დღესდღეობით ყველა მიცის რომ მე მაქვს სასტუმრო ქისი. კი ბატონო. რომელიც მდებარეობს ბოტანიკური საღმართზე. ნუ სახელი თვითონ ქისი არ ნიშნავს კოცნას და ნიშნავს ღვინის ჯიშს, რომელიც მოდის საქართველოში. თუმცა უცხოელებს გონიათ რომ კოცნას ნიშნავს. კი, ყველას გონია. სასტუმრო ქისი ეს არის ქართული ღვინის ჯიში, რომელიც ერთი პირობა გადაშენების პირას იყო, მაგრამ კეთილი ადამიანების და მოხალისეების და ისეთი ძლიერი ადამიანების ხარჯზე ეს ღვინის ჯიში აღორძინა და პირიქით უფრო მეტ პოპულარობას იცავს. მათ შორის არის ჩემი მეგობრის ქისის ღვინო, რომელსაც სპეციალურად შეგვიდგინა ქისისთვის ღვინო თეთრი. რომელსაც მოვიკითხოთ პირდაპირ. ეკა გილოცობდი ეკა. სხვადასხვა ვულოცავთ ეკას ქისის ქვევრის ქისმა იყო პირველი ადგილი ახლა ხანს კონკურსში. კი ბატონო, ვიცით ეს ფაქტი, ეკა სტუმრობდა გადაცემას ქალების ეკა დანიელის ღვინო, ნუ ხა რეკლამაში არ ჩამოვიდა. ხა რაც შეეხება მოგეხსენებათ რომ მე კარგა ხანი მქონდა ეს სახლი, აშენებული და უმთავრებელი სახლი ყველაზე ძალიან მაგარ ადგილას, მაგრამ შესაძ მე ავაშენი სახლი, იქ გარშემო არაფერი არ იყო. შემდეგ დაიწყო რეაბილიტაციის პროექტი, 2 წელი იდგა ეს სახლი და გარშემო მიდიოდა რეაბილიტაცია და შემდეგ მე მინდოდა სიმართლე გითხრათ გაყიდვა, იმიტომ რომ მე მივხვდი რომ მე არა ვარ ბიზნესის ქალი, მე მეზარება მუშაობა, რაღაც. ბავშვები და ფიქრობდით უკვე ბიზნესზე თურმე? ყიდე ვერ გავყიდე დაემართა ამ სახლს და ალბათ ბედიც იყო ასეთი და ბოლოს მივხვდი რომ მე თვითონ რაღაცა უნდა გავაკეთო. სამწუხაროდ მე სტარტაპისთვის ბანკმა არ მომცა თანხა. ეხლა ხანს შევიტყვე რომ უკვე ბანკები განსაკუთრებით თუ არ ვწდები ბიზნეს სტარტაპისთვის იძლევა ფულს, მაგრამ მე არ მომცე სტარტაპისთვის ფული, იმიტომ რომ მე ვიყავი გამოუცდელი ბიზნესმენი რეკორდის გარეშე, ანუ არ მქონდა არანაირი წარსული და ამიტომ არ მომცეს. ამიტომ მე დავიწყე ძებნა პარტნიორის. და როდესაც უკვე რაღაცა გეგმა შევცვალე შენობა ნაგებობის და გადავაკეთეთ და როდესაც უკვე ყველაფერი მზად იყო და მე ამას დამიმტკიცე, სწორედ მაშინ გამოჩნდა ღირსეული პარტნიორი. ბოდიში
ღირსეულმა პარტნიორმა გაგიწია ღირსეული თანამშრომლობა და დღეს უკვე ბიზნესი აწყობილია, რომელსაც ალბათ მიაქვს თქვენი შრომის გრაფიკი. არა, არც ისე ბევრი არ მიაქვს, უბრალოდ დატვირთული. ჩვენ ყავს ძალიან მაგარი მენეჯმენტი და ძალიან მაგარი სტაფი. სოფო და ნანუკა სასწაული გოგოები არიან. იმათ არ ჭირდებათ, მაგრამ მაინც სულ სხვა, როდესაც მფლობელი მიდის. და ჩემნაირი მფლობელი მიდის სასტუმროში. ამიტომ კვირაში ერთი დღე მე ვწვალობ და ვდგები დილის 7 საათზე, რომ ვიყო საუზმეზე, რომ ვესაუბრო ჩემს სტუმრებს. გარდა ამისა, ვესაუბრო, გავიგო რა შენიშვნები აქვს, რა მოწოთ, რა არ მოწოთ, იმიტომ რომ და ჩემი ენერგია დავაფქვიო. ჩვენს გარშემო, ჩვენ გავხდით ძალიან პოპულარულები ჩვენს უბანში, სწორედ იმ მიზეზით, რომ მე ვარ და მე ვდებ ჩემ ენერგიას ჩემივე სასტუმროში. გასაგებია, რომ გადასარევი მენეჯერი ვიყავს, მაგრამ როცა მფლობელი მიდის, ის სხვა. ჩართულია ყველა პროცესი. სხვათა შორის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მაიკლს, რომელიც გახლდათ მარიოტის ყოფილი გენერალური მენეჯერი, მას აქ ეხა ახალი საკონსულტაციო ბიურო, რომელიც ეხმარება ახალ ბედავ სასტუმროებს, რომ ცოტა აზრზე მოვიდნენ და მაიკლმა ჩამიტარა მე ძალიან სერიოზული კონსულტაციები და მასტერკლასი და მან მირჩია ასეთი რაღაცა, რომ თვითონ საჭირო არის სასტუმროში იყოს personal touch, პირადი შეხება, პირადი ხელწერა. რაც არ აქვს უმრავლესობას ჩემს გარშემო. მე ვნახე ჩემი კონკურენტების სასტუმროები, დიახ, იმათ უფრო დიდი ნომრები აქვს ჩემზე. მე მაქვს ორი პრობლემატური ნომერი, რომელსაც ფანჯარა არ ეხსნება და ამის გამო მე მაქვს ძალიან სერიოზული პრობლემები იგივე ბუკინგიდან შემოსული სტუმრებიდან, მაგრამ არის კიდე რაღაც სხვა პრობლემები, რაღაცა სივიწროვე და რაღაცა, მაგრამ დანარჩენ სასტუმროებში ეს პრობლემა არ არის. ყველა ნომერს თავისი ფანჯარა აქვს, მაგრამ მე იქ შევედი, ხა კი არ ვჭორაობ, მაგრამ სიმართლე უნდა ვთქვა. ჩვენ გვიყვარს სიმართლე რა. შევედი და იყო აი სიცარიელი, სული არ არის. და ჩვენ სასტუმროში ტრიალებს სული. კი, ამაში დაგეთანხმებით ნამდვილად ძალიან კომფორტული. ეს იზიდავს ჩვენ სტუმარს და ეს არის ენერგეტიკისა და დიდი შრომის შედეგად მიღწეული. რომელიც მფლობელმა ჩადო სასტუმროში და მფლობელმა და ჩვენმა მენეჯერებმა. მაგალითად კომფორტულად გწნობს თავს ბიზნესში. ძალიან. დაიქნება მომდევნო ნაბიჯი ისევ ბიზნესში. რა იქნება მომდევნო ნაბიჯი ისევ ბიზნესში. სამწუხაროდ იმდენი გადასახადებია და არ ვიცი ხა ჩვენი მთავრობა რას ფიქრობს იმასთან დაკავშირებით, რომ თუ არის საჭირო, ჩვენ ხა გეტყვით მომდევნო, თუ კი ჩვენ ვაჩვენეთ, რომ ჩვენ ყველაზე კარგად გამოგდის hospitality business, ანუ სტუმართმოყვარეობის ბიზნესი, რაც ჩვენ სულში და გულში დევს და ჩვენი გენოკოდია, მაშინ ცოტა შეღავათები გჭირდება მთავრობისგან და რატო? ძალიან დიდია გადასახადები, ხარდაღებზე ბუკინგს მიაქვს 15-დან 18%. დანარჩენი კიდე მიაქვს SDG გადასახადები და რჩება ძალიან ცოტა. ეხლა მე რო დღეს მინდოდეს გაფართოვება, მე არა მაქვს იმის საშუალება, რომ მე რეინვესტიცია გავაკეთო და გვერდზე შევიძინო შენობა, ნაგებობა, ვთქვა, არც იყიდება არაფერი, მაგრამ რომ წიყიდებოდეს, იმიტომ რომ მე არ მაძლევს საშუალება აი ეს ბრუნვა, თქვა, ამის ბრუნვა, იმიტომ რომ ეხლა მოგეხსენება ცხოვრებაც კიდე სახელმწიფოსგან მეტი ხელშეწყობა, იმიტომ რომ ეხლა სოკოებივით ამოდიან სასტუმროები. დღეს ყველა სასტუმრო დაკავებულია. დღეს ყველა სასტუმროზე იყო წელს ამზაფხულს ძალიან დიდი მოთხოვნა. ნოემბერი მაგ გაგვაკვირვა ჩვენ თვითონ. ნოემბერმა, როდესაც ჩვენ ველოდებოდით ალბათ 50%-იან და ფასდაკლება უნდა მეტი 50%-იან დაკლებას, ნოემბერმა შოქში ჩავაგდო 66%-ზე მუშაობთ. ანუ ადგილები არ მაქვს. მოდის სტუმარი, მოწონს სასტუმრო, გაგრძელება უნდა ვერ ვტოვებ, იმიტომ რომ შემდეგი სტუმარი შემოდის. ანუ მე მჭირდება გაფართოვება. მაგრამ არა მაქვს ამის საშუალება, რომ გავფართოვდე და ნოემბერმა სასწაული შედეგები დაგვიდო. ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ გარშემო უჭირს სასტუმროებს. ალბათ იმიტომ, რომ ჩვენი სული იზიდავს, ჩვენი ენერგეტიკა, ჩვენი ატმოსფერო იზიდავს, იმიტომ რომ შენ რო ჩამოხვიდე ჩემთან სასტუმროში, შენ იმდენად მოგეწონა, რომ შენ მეგობარს ეუბნები, რომ წადი იქ. ჩვენ ASE ჩვენ ყავს სტუმრები, რომლებიც მოდიან სტუმრების საშუალებით. და დიდი სიამოვნებით აგემოვნებენ თქვენ სასტუმროში ქის, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ქისაც აგემოვნებენ, ძალიან კარგი საუზმეც გვაქვს, რევიუები გვაქვს გადასარევი, ხა 9 და 2
ცოტა მეტი მინდოდა 9 და 3, მაგრამ რო შეგადაში გამოერევა ცოტა ინტრიგანის სტუმარი, რომელიც როგორ ექცევით ინტრიგანის სტუმარს, რომელიც მაინც უკმაყოფილოა? არა, მინდა გითხრა, რომ ვაზელინის მეთოდით მუშაობთ. რას ნიშნავს ვაზელინის მეთოდი? თქვა ლაივში? როგორ კონფიგურაციას მივცემ? ვიცი რომ უძღვებით ერთ ადგილას ჩვეულებრივად. რაც არ უნდა უკმაყოფილოს გადავყევით შამპანიური და ღვინო და ყვავილი და რა ვიცი და თუთუ ნომერია თავისუფალი და გადახდილი აქვს, თქვა კომპაქტის ფასი, თქვა $90 ღამეში, შემყავს ლუქსში, რომ ის იყოს თუ თავისუფალია ლუქსი რაზეა საუბარი, მაგრამ ზოგიერთი სტუმარი მაინც გადის უკმაყოფილო და მიწერს საშინელ რევიუს, მაგრამ რა და როგორ იქცევა მაშინია ფარულავა საინტერესო. არა ის უკვე წასულია, მე ვპასუხობ. მე უნდა უპასუხო ამებს როგორც ფლობელმა. დადებითი ენერგეტიკით კვლავ, რომელიც გამოიმუშავეთ დღის განმავლობაში. არა, მე ესე ვიცი ხომ. ასე დავწერ. გილოცავთ. თქვენ ერთადერთი ხართ, რომელმაც ყველაზე საშინელი რევიუ დაგვიწერა. და რაღაც ეგეთზე. ის ერთმა დაწერა, რომ ისო რა არის, რაღაცა დიდი სახლივით არისო, სასტუმრო ვერ შევიგზენო. სწორედ ეს არის მეუთხარი ჩვენი ნიშა, რომ ჩვენ ვარ დიდი სახლი და რომ თქვენთვის ქისი არის თქვენი მეორე სახლი ძველუბანში. ჩვენი მიზანიც მიღწევლია თუ კი თქვენ შეიგზენით, რომ ქისი იყო დიდი სახლი და არა ვთქვათ რაღაცა კორპორატიული სასტუმრო, მაგრამ წადი და იწღორე სხვა სასტუმრობის მეტი რა. სოკოები ვით ამოდი სასტუმროები. ჩვენი მიზანი იყო ის, რომ დიალოგი. სოკოებივით ნამდვილად ამოდის სასტუმროები, თუმცა თქვენი მენეჯმენტის და თქვენი გუნდური პრინციპის მუშაობით კონკურენციის ნამდვილად არ გეშინიათ, პირიქით мотиваციაა კონკურენცია თქვენთვის, როგორც არა მყავს კონკურენტი ფაქტიურად. ბიზნესი გაფართოვდება, სამსახიობო კარიერის გახსენებით მაინც და მაინც კმაყოფილები არ ვართ დღეს ნარატივით, ასე რომ წინ მივდივართ ბიზნესისკენ და მხოლოდ ბიზნესზე სასაუბროდ ხვდებით ერთმანეთს უკვე ქალების ნარატივში. თუ კომფორტულად იგზენით თავი და თუ რა თქმა უნდა დადებითი ენერგეტიკა შეიგზენით ჩვენი გადაცემის. ძალიან კაი ენერგეტიკა შევიგზენი, იმიტომ რომ ვარ King David-ში და ძალიან მიყვარს აქაურობა და სხვა უგემრიელეს ყავს, რომელიც ნიკა მოგვართა. ძალიან დიდი მადლობა, ია ფარულავა, ბიზნესმენი, ასე დავარქვათ, მსახიობი, გადავწიეთ ოდნავ გვერდზე, იმიტომ რომ არ გვიყვარს ჩვენ ამ თემაზე ამჟამად უკვე საუბარი ქალების ნარატივით, თუმცა წინ ვიხედებით ყოველთვის კოლაბორაციის თვალსაზრისით ვახსენე არტი და ბიზნესი და ბიზნესზე არაერთხელ შევხვდებით ია ფარულავას სასაუბრად, რომელიც წარმატებით, გუნდური პრინციპის მუშაობით, დავარქვათ ასე და დადებითი ენერგეტიკით მართავს საკუთარ ბიზნესს, რომელსაც არ ეშინია კონკურენციის და ეს არის უბრალოდ მეტი мотиваციისთვის, მიუხედავად იმისა, რომ სოკოებით ამოდის სხვადასხვა სასტუმრო ქართულ ბაზარზე.